ქართულ ოცნებას ჭირდება ბუა ყოველი არჩევნების წინ, რომელზეც იტყვის: მომეცით მე ხმა და უგულებელყავით ის სოციალური თემები, რაც არ მოგწონს, ის კანონები, რაც არ მოგწონს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს ბუა შეიძლება დაბრუნდეს. და ეგ ხალხი სინამდვილეში არიან არა პოლიტიკოსები, არამედ პოლიტიკური სერვისის პროვაიდერები, პერიოდულად აი ამ ბუას იმას მოირგებენ ხოლმე და აი ეხლა ჩვენ მოვდივართ ხალხო და ნუ მერე ხდება ხოლმე ბურჭულაძემ რაც გააკეთა. ნუ ეგ ეხლა მე მაგას რო უყურებდი, ვინში სისხლი ჩამექცა მაგ დროს გადატანითი მნიშვნელობით, მერე მართლა ჩამექცა ეთყობა ამ ქართულ პოლიტიკის ყურებაზე გავჭედე ბოლო-ბოლო, მაგრამ ეხლა მაგას რო ვიღაცა უყურებდა ბურჭულაძემ რაც მოაწყო და მართლა ფიქრობდა რომ ეს არის პოლიტიკური გადატრიალება ქვეყანაში, ეხლა მაგი ხო ხალხის რაღაცა ნაწილმა მართლა ეგრე აღიქვა, ნუ ძალიან სავალალო მდგომარეობა გვაქვს სინამდვილეში, რა შეიძლება აჭამო მოსახლეობის ნაწილს, ძალიან ტრაგიკული არის რა.